სალამი სასტავ, ყველამ ნახეთ ალბათ პოსტები, რაც დავდე ჩემ სოციალურ მედიაზე, ჯერ კიდევ ასე ვერ მოსვლა ნორმალურად, მაგრამ როგორც პოსტში დავწერე, ვინც არცით სამწუხაროდ გარდაიცვალა ბებია ჩემი, უმაგრესი ადამიანი და ნუ მოკლედ აღარ დავიწყებ როგორი ადამიანი იყო მაგის ლაპარაკს, იმიტომ რომ არ მეყოფა ალბათ 1 საათი. რას ვიზამთ ცხოვრება ასეთი და მახსოვს მეუბნებოდა რო გაჩერდე, არ გაპატიებო, კარგად მიდიხარო, ასე რომ ჩვენ შესაბამისად უნდა გავაგრძელოთ, ასე რომ ბებოსთვის ვაგრძელებთ და დღეს თქვენი კარგი განწყობისთვის იქნება მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი, მომდევნო მიმების ეპიზოდით, რა თქმა უნდა, უკვე შევამცირეთ ინტერვალი და 2 კვირა გახდა უკვე მიმებს შორის ინტერვალი და მე ისევ დავიკარგები 3 კვირით, როგორც ვიცი ხოლმე 3 კვირით და 3 თვით, როგორც ვიცი ხოლმე. არა უშავს, მაინც ხოვდებ ვიდეოებსაც თავარია. სანამ მიმების განხილვას დავიწყებთ, დღეს ცოტა პატარა ვიდეო იქნება, იმიტომ რომ ინტერვალის ნაკლები იყო ვიდეოებს შორის, ან მიმებს შორის და ვერ მოასწარით დაპოსტვა. ცოტა იზარმაცეთ, არა უშავს, ტემპს მოუმატეთ. გემრიელი მიმები იპოვეთ და დაპოსტეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც აღწერაშია. რა თქმა უნდა, ჩვენი არხის უგემრიელესი სპონსორი არის Sandomi და Sandomis ვაფლები კერძოდ, აგერ მაქვს შავი ვაფლი შოკოლადით და თეთრი ვაფლი კაკაოთი. როგორც უკვე იცით და გავიგერო Sandomis ტკბილეული ძალიან გიყვართ ჩემს გამომწერებს, ასე რომ არ დავინახო რომ ჩემი ვიდეო უყუროთ Sandomis ვაფლების გარეშე. ჩემი ფავორიტი შეგახსენებთ რომ ეს შავი ვაფლი არის შოკოლადით, ძალიან მაგარია. ესეც კარგია, მაგრამ ეს მის ჩემია. გემოვნების ამბავია. რა თქმა უნდა, კიდევ სხვა გემოვნებიც აქვს, რომელსაც აუცილებლად გავსინჯავთ და ასევე იმასაც შეგახსენებთ, რომ ეს Sandomis პროდუქტი დამზადებული არის ევროპული სტანდარტებით საქართველოში. Sandomis ვაფლებს რა თქმა უნდა შეიძლება ფრესკოს, უნივერსამის, კარფურის და ორი ნაბიჯის ქსელებში. როგორც ხედავთ, აგერ ჯემალაზის და მოსწონს მასაც Sandomis ვაფლები. ახლა კი ზედმეტი ლაილაის გარეშე დავიწყოთ მიმები. რამდენად ჯიუტი ხარ და ამ დროს მე სხვათა შორის არ ვარ ესეთი ჯიუტი, მაგრამ დამწერთ კომენტარებში, ვინც გამოირჩევით ეს ხასიათით. მაგრამ ვარ ხოლმე მომენტებში, რომ ვიცი რომ რაღაცა არ გამოვა, მაინც ვცდილობ და ვაკეთებ. და ბოლოს არ გამოდის. რას იზავ? მასეა. როგორც სლენდერა ბრძენი იტყო და არსებობს რაღაცეები, რასაც ვერ იმას იზავ, ასე რომ დიახ, გაკვეთ ეს ცხოვრების ბოლომდე, ეს სიბრძნე. დედა შემდეგ წელს კარგად გექნება. პატარაობაში ყველას მქონია ეგ შემთხვევა შემოკარგებო. აუ და პატარაობაში იცით რა მომენტი მქონია კიდე? რომ ვერ გამიგია ფეხსაცმელი კარგად მაქვს თუ არა. და რომ ვერც ვეუბნები დედა ჩემს, ანუ ეს კარგად გაქო რომ მეტყოდა და აი ხო, რა ვიცი, არ ვიცი. და ბოლოს სახში რომ მიდიხარ, ან გიჭერს, ან ძალიან დიდია და დედა რომ მაგაზე გეჩხუბება. თუ რატო არ მითხარი, კარგად თუ არ გქონდა. მარტო მე ვარ, ასეთო თქვენც ხართ ვინმე, გამოდით, ჩემნაირებო, გამოდით. სლენდერ გელოდებითო ეს რა არის?哦，რაღაცა ჩინური ის იქნება ხო პლატფორმელი საშინელი.他奶奶勾引面前的小四，然后左右回来拉到平台上，右边直接两个大跳，然后这个位置直接躲一下，下面出现了2个字了之后，这个位置直接勾一下了之后，左边再直接顺着这个大字直接往左边走下去了之后，然后这个位置。შენი ჭირიმე. დიდი მადლობა. ქართულ პლატფორმერებსაც კარგად აქვს ჩემი ნერვები განადგურებული, ასე რომ პას. ველოდებით უსაშველოების თამაშს. ლეიბორისტი ბეკანათელაშვილის საიდან მოგაფიქრდათ? რა ის ლეიბორისტი ბიემ? მაგრამ Photoshop level 700 მილიარდი ჩაგეთვალა. სტივენ ჰოკინგი პრაიმშიო. აუ რა ცუდი ტიპები ხართ იმენა. ძალიან ცუდი ტიპები ხართ. ძალიან. 7 წლის ბავშვი ნახე რა კაი ფანარტი გავიკეთა. აუ ზაყვალობა 140,000 7 წლის ვარ საუკეთესო იუთუბერი. გაჩერდი, გავწეთილდები ახლა. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი ადამიანებს ხომ თვალყურს გამაგიჭას, რომ მაგის ვიდეოებს უყურებს და აინტერესებს. ქეთი ეგიდუნაშვილი უკვე ჩემი დაქალია იმენა სახში რომ მაგის ხმა ისმის. რა ვქნათ ძმაო, ეგრეა. აუ ეს როდინდელი ვლოგი გამიჩნდეთე. ზეკალა თურაშაუ. გოგია ჟიპიტაუ. თანდილა ხარაგაუ. What? ეს მაგაც კეჩი იყო. ვეფხია სიმპათიურიო? ტურბოგია ტიმპიტაუ. აუ რა ინტროებს ვაძრობდი აზე ხარ, ეხა აღარა მაქვს მაგდენი დრო რომ გავაძრო ეგ ინტროები. სახში უხმაურია, ბავშვი მყავს მოგეხსენებათ და ცოტა ჩაიშლება ეგ ინტროები, ასე რომ
შევესწრები დავაბრუნო სლენდერას კრეატიული ინტროები. არ დაიღალეთ ამ ძველი ფოტოების გაძრობით? მეშველება თუ ამ ფოტოში გოგოს გავარ. თუ უბრალოდ ლამაზი თვალები მაქვს. გაისაყვარლი ბავშვი კი ვიყავი. ხანდახან ფოტოებში. ილია თოფური დღევანდელ თამაშზე. საცილო სატირალი რო არ იყოს. ძალიან რომ მოშლი უყურებდი მეც. 2 წუთით ბურთი გვათხოვეთ. სულ თქვენია რა. მართლა ეგ რა იყო, მე დავისტრესე. Cooking with Mera. უკეთესია. შეგენაცვალე ძმაო. ოპა, ჯეიკ პოლი გაეძრო საქართველოს და ხინკალი მოიპარა? I'm innocent, all right? I didn't do anything wrong. I swear. It's some hinkali. They're saying I stole it, but I paid. Well, I was going to pay. This is a misunderstanding. I didn't hurt anyone. I didn't do anything. გაჩერდი ახლა. საშინლად რეალისტური ხდება ხელოვნური ინტელექტი. ხალხო, მე უკვე მეშინია. უკვე ძალიან მეშინია, ოდ მართლა. Რა თქმა უნდა, სორას ჩემი სახეც და ნაკვთების მასწავლი აქვს, ასე რომ ვიღაცამ რაღაც საშინლება რო შეიყვანოთ, გააკეთებს. ჩემი დიდი თხოვნა იქნება, არ ჩამსვათ სორას AI-ში. და ყოჩახ ბექა ამ სიტყვებს ინენებს და ზუსტად მაგას გააკეთებენ. ხო და აქედანვე ვამბობ, ამ ვიდეოს მერე თუ რამე რაღაცნაირი რაც მე არ მახასიათებს, ვიდეოში ან თქვენ გავაკეთე ყველაფერი სორა AI არის. ხელოვნური ინტელექტია, მე არ ვარ ხალხო, არ მოტყუდეთ. ეს მაინც რო იცოდეთ. თავი დავიზღვია. თან ეს სორას ვიდეოები სულ ჯეიკ პოლზე რატო კეთდება, ანუ ვერ მივხვდი. ხო, სიჩქარე მე ეს ჭირდება. ო და ჩემი რაღაც ფონჩი უსახკაროა. მამა ჩემთან ცხოვრობ და მინდა დედას დავეხმარო. სიჩქარე, პირდაპირ ეთერში გაკვირდები. რატომ ცდილობ არ გაიცინო ძმა? ეს ძალიან დიდი უპატივცემულობა. რა ჯანდაბა გჭირს? ნუ იცინი. გთხოვ, სისხარტეო. მე სისხარტეო. გასამჯელო მესაჭიროება. შობელი დედა გარკვეულწილად მიუსაფარია. მამასთან მკვიდრობ და სურს დედას გზად და ხიდად გავედო. სისხარტეო, პირდაპირ ეთერში გიცქერთ. თავს რა დიკავებთ ხმაწვილი საბუჩად აგდების განძმის სულო. რას მოასწავლებს ეს ყეყეჩის აქციელი? და ბოლო მოეღო სამხოველივეს. იმენა კინო ძმაო. იმენა კინო. სისხარტეო. ეგ მაგარი იყო. შუა ქალაქის მიმები ძმაო არ ბერდება. მართლა სუდადოა. ნიკა რა გაწუხებს? თავი მტკივა. რატო? იმიტომ რომ პატამ წავომარტყა. როდის წამოგე მარტყუა. საძურში. კახა. მოკლედ შენ ძალიან დაბალი ხარ. აქ უკვე გავაჩერებ ამ ვიდეოს. всё. არ მომეწონა. არაც ასწილო. როცა გეგონა რომ ბანკერის პოზიციიდან სტუმარს ღადავს დაუწყებდა ლაშამ ლევან საგინაშვილი მოიწვია. რასიზამ ძმაო. იციან კონტენტი როგორ შექმნან. ერთადერთი პრობლემა რაც მინდა მქონდეს და what the fuck ეს რა არის? აუზის მაგერ მთელი მანქანა გაავსო ბენზინით? ტიპიროზის და ახალ ბენზინი აქვს. დაახლოებით ეგრე წარმომიდგენია ეგ სიტუაცია. სლენდერეს შენთვის გავაკეთე დასტურო. აბა. ეს სლენდერმენია, სლენდერა არ არის. ეს უკვე კაია. ეს იმენა კინო. მაგრამ იმედი კოპირაითი მუსიკა არ არის. როგორც ყოველთვის. მადლობა დიდი. Very nice edit. 700 მილიონი მიმქულა. ნუ პრობლემოთ. ზღარბი აბარათი გავატარო? არ მაქვს. ოჯახის წევრის ხომ არ გაქვს. ჩემ ძმას აქვს, მაგრამ თან არ მაქვს. პირადი რომელიც შეიძლება არ ვიცი ზე პირად. შემიძლია ახალი გაგიხსნა. ზუსტად მასია. Nice. ჩაგეთვალა. ყველა მიმქულა. არ დაასკანერო, მე ამას არ დავასკანერებ, თქვენ დაგითმობთ. ან ზიკროლი იქნება, ან ის მაიმუნი როა. სხვა რა უნდა იყოს. ისე სასტავ, ანუ მე ვიცი რომ ჩამორჩენილი ვარ ცოტა, მაგრამ ეს სიბაუ რას ნიშნავს? ანუ მართლა ჩამორჩენილი ვარ ხოლმე ზოგ სლენგებში, ბოდიში თუ ვერ ვერკვევი და ანუ შემოკლებულ რაღაც სიტყვებში და დამწერ სიბაუ რას ნიშნავს? რომეც გავერკვე. ხო ბერდებიე? უჭული ბერდები. ქართველი კაცი მე-14 საუკუნეშიო და ქართველი კაცი ახლაო. რატო არის ჩემ შაურმაში ციცაკებიო? შეიცვალა დრო ძმაო რა ვქნათ. ერთ-ერთში
ოქტომბერი დილით და საღამოს. აღარ ვიცი რა ჩავითვა დავიღალე. დილით გახვალ იყინები, საღამოს ოფლი გაგდის. ცოტა დაარეგულირეთ რა ამინდი. მე როცა ვაფეხას ვიდეოში ჭამენ და თავს აგლიჯავენ ეს ჩინური მუკბანგები რო არის, ხო? საშინელებაა ძმა მე ვერ უყურებ არ შემილია. თან ჯერ კიდევ რომ მოძრავს და სახეზე რაღაცებს უკეთებს. დაგიდოდა ეხა. მოდი რა გავაღვიძოთ, იქნებ თვითონ ახსოვს როგორ იყო. ხაშურის საავად მყოფო. ეგ არ ვიცი, მაგრამ ადრე 100 გრამს ურახუნებდნენ სანამ ოპერაციაზე შევიდოდნენ. აბა იქ ფხიზელი როგორ ნაიდგე. True story, going to grandparents house და living grandparents house პულიანი და გატანილი. მასეა, მასე. ეგრეა ჩემო კარგებო ეგაა. როცა კლასში ხარ, სულ 4 საათი გეძინა და გაგახსენდა 3 წლის წინანდელი ხუმრობა. მარტო კლასში კი არ ხდება ეგ. სადმე რო გავდივარ, მანდ მაშინ მახსენდება ყველაფერი და დებილივით ვიღრიჭები. ოპა, რეინბოი ჩამოსულა, სასტავ. მარნეულში. კარგია, მომწონს. ვიცი, პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ თქვენი დამსახურებით უფრო დიდი მიმების ეპიზოდიც გამოვა, რადგან ახლა ადგებით, გადახვალთ Facebook ჯგუფში, რომელიც აღწერაშია, მოიძიებთ რამე ლამაზ გემრიელ საყვარელ და სასაცილო მიმს, ან მიმებს და დაპოსტავთ. ამ მშვენიერ ნოტაზე კიდე, დიახ, ისევ ბოლოში ჩავიყვანე სანდომის ვაფლები. სხვა რა გზაა ძმაო. ვერ ვჩერდები ხოლმე. მართლა სემიჭკასავით მიდის, აი მზეს უმზირასავით ბოდიში. ვერ ვჩერდები. სანდომის სოციმედიის ლინკების რა თქმა უნდა აღწერაში იქნება. შეგიძლიათ გადახვიდეთ, დაათვალიეროთ. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ და აკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და Peace.